ეს არის ჩემი საწავის ადგილი, წივა არის აქეთ. ზამთარში რო თბილად ფეჩი ამთენ, რო ისე თბილად ამთენ და თბილად იყოს ბავშვები. აჰა. აქეთ კიდე ბევრი წივა იყო და ამთენ დარჩა ამხელა ადგილი. აი ეს არის ჩემი ბოსელი. ხას ერთი ძროხა მე რამდენი ტრედი 4 თუ 3 ეგ არ ვიცი. აჰა ეს არის და ეს მე ქათმების ადგილია. ეხეთ არის ოდა, მეორე არის კუხნა, მესამე არის დარბაზი. როდის რო კარტოფილი რა მე აქეთ იქით რაც ისენები არის დაყარენ გეგარი. ეს არის ჩემი აღდგომას კურცხები. მოკვე ჩემ ქათმებიდან რამდენი ერთი ორი წელი რო აღდგომა არის ჩემი შვილის აღდგომა მოდის მალე. ეს აქეთ ცივი ადგილზე შევინახემ რო მალე მოდის აღდგომა. ძველათა საერთოდ ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ სადაც მიწურ ოდებში. აი ესეთ იყო მიწური ოდები იმ დროებაში არა. არაფერს ჭირდა ყველაფერი გაიგე და არც იყო მაშინ შეიფერი რა იყო ის რა იყო კრიში დადგმა რაღაცა და მიწურ სახლებში ცხოვრობდით ყველა. აჰა მასობრივად ასე იყო გენაცვალა მთელი სოფელი. ეს ოდა არის აშენებული 1960 წლებში რა 60 წლებში მე უკვე 63 წლის კაცი ვარ 60 წლები მე პატარა არც მახსოვს რა ეს შენობა ჩამამშობლებმა გააკეთეს. ასე ამრიგად გენაცვალი ეს ოდა არის ძალიან თბილი. მე თამაში ოდეს ზამთარში არის როგორც აბანო ზამთარში კიდე გრილი.